Patronul Ef amcarili tirkeva rom tkuen matvis ofitsialuri pasuki ar gagitsiat pirdapir vitseriat agrom ofitsialuri shetqobineba ar tsasulat. Tumtsa bolo tserili mtsaldeba ase rom komunikatsiis elektronuli sashualebit mipasukheto da. Ikneb ekhla garmartot tu tkuen postas gulitsmot elektronuli postas ekhla ofitsialuri forma aris urtiershobis da shegezlot gepasufat. Tu arada მაშინ რა გააკეთეთ ბატონო ლევან, უბრალოდ დაუმესიჯეთ ამ ადამიანს? ესე მე გიპასუხებ, როდესაც ჩვენ გვქონა საუბარი, ან ჩვენ რაც შეიძლება წერილი მივაწოს, მე გვითხრათ, ჩვენ გვქონა მიმართული კომპანიისთვის, კონკრეტულად მათ დაესაბუთებიათ, ხოლო ის რომ თქვა ჩვენ წერილობით მივმართეთ, ეს ჩვენ ქვიდან არ ყოფილა ნაცვლად, თუ ყოფილა მაშინ არ ვიცი ეს ხარვიზია რა. ჩვენ დაადასტურეთ, რომ ოფიციალურად აკრა. ოფიციალურად მე გეტყვით ახლა ჩვენს მიერ მართან, ჩვენგან მართან შედგა კომუნიკაცია და ეცნობა გარკვეული მიზეზები, თუ ის გამოც ჩვენ მოწავდით და ჩვენ ჩვენს მიერ გამარჯვება გაკეთებული და რა თქმა უნდა ბოგიში მოხდება. პირველად ვიცით რომ ოფიციალურად უპასუხეთ. აქ პასუხობთ რომ ოფიციალურად არ გიპასუხიათ და ჩაწერეთ რომ ელექტრონული საშუალებითო და ეხლა მაინც მომეცით განმარტება. უბრალოდ გაუმესიჯებთ ამ ქალაქის მეშვეს და რა ფორმა გამოიყენეთ და ისასლი რატომ არ მომეცით მაშინ? ქალბატონო და მე გეკვით, ანუ ჩვენ შესაძლოა ეკონომიკის სამსახურმა ამასთან დაკავშირებით მე პირადად ჩემგან არ ყოფილა ოფიციალურად მათთან კომუნიკაცია, მაგრამ მე მქონდა სხვადასხვა შემდგომ უკვე ახსნილი ჩემ მეგობრებთან, მაგრამ რაც შეიძლება თვითონ ვინც იყო ორგანიზატორი, მათ ჩვენი ხრიდან ორგანიზატორი ვინც იყო, მათგან ეცნობა, ეს იქნა ელექტრონული გულისხმობა, სატელეფონო საუბარი შეიძლება შედგა ამასთან დაკავშირებით. მე ვერ ვხედავარ საერთოდ მიდიხარ თქვენ რატომ ცდილობთ ამ თემის ასე აჟიტირებას. მე ვერ ვხედავი. მარტივად გეტყვით, მე რატომ სადმივიდივარ და რატომ გასუფოთ ეს ახლა აქ ოფიციალურ შეხვედრაზე? სხვადასხვა უბრალოდ აღა თავს ჯობია რომ თუ პასუხი არ გიქნება თავი არიდოთ ხოლმე შეკითხოს, ვიდრე შეცდომაში შეიყვანოთ თქვენი კოლეგები, იმიტომ რომ ეს არ გებადიებათ ოფიციალურად თანამდებობის პირს და უფრო მეტიც თქვენმა კოლეგებმა საერთოდ თუ იციან რა ტიპის შეხვედრაზე მიდიოდით. ჩემთვის მაგალითად აღმოჩენა იყო, როდესაც გავიგე რომ პიკნიკზე მიდიოდა რუსთავის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები და შემდეგ დავგუგლეთ და ზუსტი განრიგი ავიღეთ, დღის წესრიგი იქ რა ღონისძიებები უნდა გამართულიყო და ძალიან უხერხულია ბატონო ლევან, ჯერს გავსი ვიზიტის დაგეგმა და თუ დაგეგმავთ, მაშინ ბოლომდე ჩახვიდეთ ხოლმე, ჯობია. ეს უბრალოდ არ გებადიება, რუსთავს ამის ფუფუნება არ გააჩნია. ქალბატონო ნანა, მე პარტიის წარმომადგენელი, რომელიც ბრაზილიაში მიფრინავდნენ და იმათი ვთქვათ პოლიტიკური ნათრულები ბრძანდებით, ასეთ რაღაცაზე როდესაც მიმითითებს, მე თქვენ აგიხსენი და მე ტელევიზიის საშუალებითაც ავხსენი, რომ ეს ევროპული პიკნიკი გულისხმობდა 19 ჩვენს გარდა დელეგაციის იქ ყოფნას. რაც ხელს უწყობს თუ დამოთავრებინებს გეთქვით. ბატონო ლევან, სანამ ბრაზილიამდე წახვიდო, თქვენ მისი პოლიტიკური ნათრულების ბრძანდებით ის რუსთავამდე ვერ ჩამოიყარა, რუსთავამდე მოსახლეობა ვიზიკურზე მაგ ლაპარაკი, სანამ შორს წახვიდოდეთ, ეგეს გაიქონისინე და აუცილებლად. ბრაზილია აქ არაფერ შუაში არის. მომავალ ხდომაზე მოიტანეთ დოკუმენტაცია, ვინ მიდიოდა ბრაზილიაში, რატომ მიდიოდა, რა იყო ამასთან დაკავშირებით. ბრაზილია რა შუაში იყო ახლა ამ ვიზიტთან დაკავშირებით. ვინ მიდიოდა ბრაზილიაში, რატომ მიდიოდა, ესე კონტექსტიდან აუბრეჟილა, რა შეიძლება. ვინ მიდიოდა, რატომ მიდიოდა ბრაზილიაში, ან ჩვენ შეგვეთ სამშაობო, ხო საერთაშორისო ურთიერთობის შესწავლებს და იმედი არის შევიკრიბებით და ყველა ვიზიტს გავარჩევ. ვინ ბრაზილიაში დაბიოდა, მე ისიც ისევე მაინტერესებს, ვინც ახლა დადის. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა არა აქვს პოლიტიკურ ნათლიერს, ნათლულებს, იმის ბიძაშვილებს, ჩემთვის არა აქვს მნიშვნელობა, ჩემთვის მნიშვნელობა აქვს ქალაქი აღსაზარანდეს, სანამ ჩვენ მათ ჩემი პასუხისგებლობა. ბრაზილიაში მუშაობ. ბრაზილიაში რა შეიძლება? როგორ მეტიშვილებარა, როგორ ვიმუშაო? ზივარ წნარად გეუნევით, რაც უნდა გაკეთდეს. გისურს საკითხებს, მეტიშვილებარა, როგორ შეიძლება?